Riti aghmochida mimzideveli kartveli specialistebistvis amerikal trenerebtan gatarebuli ordghiani sasstavlo turi mashtaburi proekti romelmat soplis gazlierebis kharje misi produktivloba unda gazardos. Ra mashtabebi ekneba soplis mkhardacheris programas munitsipalitetshi da rogor shearchies adgilobrivebma mtavari prioritetebi mosakhleobasna shekhvedrebis zestafonshi dasrulebulia. Როგორ აღნიშნეს ტუბერკულიოზის საერთაშორისო დღე ანაბასისში, მთავარი გზავნილი საზოგადოებას ერთად დავამარცხოთ ტუბერკულიოზი. Extensiile de consultație mumsahure biscadzliere basakartolo și sastelo turisoplis meurneobis specialiste bistuis. Sasoplis ameurneo producte ulobis gazrdis. Permere biseda glehur meurneobis atuis informații se pectura admicode biseda soplam tchorib tatuis șemusa ulobis matebis mizdit. Americii și ertebuliști adebis mtauroba USAIDIS meșobit urtlien programa sahorțieleps. Proiectii Illinoisis Universitate specialiste bida vindrog internationali monații leoben. About a year and a half ago, I came to Georgia. Ertit list in USAID's program is paraglepsi momitsia sakartveloshi chamoslo. Es viziti ekheboda ushvalot problemebze mushaobas soplis meurneobis mimartulebit. Magram ertit list mere davtankhdi chamoslas, imtom rom davafiksero ro sakartveloshi aris garkouli is potentsiali, romelits am kveqanas gaiqvans saertashoriso bazarze. Ushvalot am mimartulebit mushaobs sam rayonebis samsakhuris tanamshomlebtan, romlis paraglepsits chven chemi monatsileobde ჩართულობით ტარდება ტრენინგები, უშუალოდ ვაშლის წარმოების, ფორმირების, გასხლის, ხეხილის და ვაზის მიმართულებით. Რაც შესაძლებლობას მისცემს ამ ქვეყანას აწარმოოს უფრო მეტად ხარისხიანი, უფრო მეტად მოთხოვნადი პროდუქცია, რაც შესაძლებლობას მისცემს ამ ქვეყანას, რომელსაც აქვს შესაძლებლობა და შესანიშნავი პირობები, რომ აწარმოოს ხილით და ვენახით საუკეთესო დონეზე, უფრო დახვეწავს და უფრო შესაძლებლობა შეუქმნის რო ეს მათი წარმოებული პროდუქცია გაიტანონ საერთაშორისო მიმართულებით. Training Sestafonshi regionii sa informațiu sa consultațiu sam sahurebi specialiste bi insmednen. Sa ertoșe pasebit stavleba romlis finalis permerul meurneubeb și unda gamăciundes pozitiv urim triena dargistui sikneba. Ikneba rugurci teoriul, iase practicul, isakmeanoba, adgilebze nahvit, da, miecemat, karkeuli, recomandațiile და თანამედროვე ტექნოლოგიებს აუხსნიან ჩვენ სპეციალისტებს, რომლებმაც რა თქმა უნდა ყველა თავისი რაიონის მიხედვით ჩვენ ფერმერული და გლეხური მეურნეობის წარმომადგენლებს გაუწევენ შესაბამის რეკომენდაციებს. Ჩვენც ვართ მზად ისეთი რაიმე განსაკუთრებული, ახლა რომ ვთქვა, რომ ჩვენთვის უცხოა, უბრალოდ მოძველებულია და წლების წინ რასაც ვაკეთებდით, აი თითქმის იგივეა ვიხსენებთ დღეს, მაგრამ არის სიახლეებიც. Თუმცა ბოლო წლებში სოფლის მეურნეობა კი იცით, რომ ნაკლებად იყო ყურადღების ცენტრში, ახლა გამომახვილეთ ყურადღება. Ძველი სპეციალისტები, რა თქმა უნდა, იხსენებენ, აღრმავებენ ამ ცოდნებს და თავისთავად ახალიც ბევრი რამე არის. Ამერიკელი სპეციალისტების ქართული ტრენინგი ზესტაფონში ორი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. Აღნიშნულ პროგრამაზე მთელი ქვეყნის მასშტაბით 2.300.000 ამერიკული დოლარი დაიხარჯება. Sasoplo krebebis chatarebis grafiki zestafonshi shesrulebulia. Soplis mkhardacheris programis parglebshi adgilobrivi khelisuflebis monatsileobit mosakhleobasna shekhvedrebi 19 administratsiuli erteulis 59-ve sopelshi shedga. Munitsipalitetis asatvisebulad gamoqopili 1.067.000 lari daakhlobit 250-amde svadasva tipis proyektis ganxortsielebaze tslis ganmolobashi unda daiqarjos. Gzebisa da saniaghri arkhebis ketilmoqoba adgilobrivebis dziritadi prioritetebia. Ზის გაკეთება პირველ რიგში, რო სასწრაფო დახმარება მევიდეს და მოგემსახუროს. Ზის გამო ეზარებათ მოსვლა. Თავარია ჩვენ სოფელს გზა კონდეს და ნორმალურად მოვიდეს სასწრაფო დაგჭირდება თუ რაიმე დაგჭირდება და სხვა რამე თუ გაკეთება კიდევ კარგი იქნება, მაგრამ პირველი ეს არის ეს. ცენტრალურზაზე მთავარი სოფლის გზა. ჩვენთვის პირველი გზის სწავლობა, გზის რეაბილიტაცია. Უბანში სოჭიკი გვა გაფუძებული წყლის საქაჩავო. Da, se bevri probleme. Bevri probleme ri gvak ubnebshi ra. Soplis damakavshirebeli gzebi. Programis mikhedvit svadasva sopaze svadasva odenobis tanxaa gamoqopili. Dziritadi gamsazvrali ofitsialuri informatsiis tanakhmat mosakhleobis raodenoba. Prioritetebi umravlesobis gadaqotilebis shesabamisat ketteba. Shevkhvdit mosakhleobas
და იკვეთება ძირითადი პრიორიტეტები. Რა პრობლემები აქვს მოსახლეობას და რისი გაკეთება უნდა. Ვითვალისწინებთ მაქსიმალურად მოსახლეობის ინტერესს, მოსახლეობის მიერ გამოთქმულ მოსაზრებებს, ამას ნაკავშირებით შედგება ოქმები და ამთვის ბოლოს უკვე ვასრულებთ მოსახლეობთან შეკრებას, რის შემდეგაც უკვე მიესწრება შემდგომი მსვლელობა და დაიწყება პროექტებზე მუშაობა, ტენდერების გამოცხადება და საბოლოოდ უკვე სამუშაოები. გასულ წესდაფოში აღნიშნული პროგრამის ფარგლებში 29.72.000 ლარი იყო გამოყოფილი, რამაც 257 სხვადასხვა მასშტაბისა და დანიშნულების პროექტის განხორციელების საშუალება შექმნა. ეს იყო ნაწილი სამუშაოს შესყიდვა, ნაწილი იყო თანადაფინანსება, ჩვენ მიქონდა მასალები და თვითონ აკეთებდნენ მოსახლეობა და იყო ჩართული იმაში. ძირითადი პრიორიტეტი იყო ახლა ვიცი ჩვენი რაიონი არ მაღალმთიანი და გზები იყო რა. ძირითადად განხორციელდა ეს წერდილოვანი იმას ვეზახით ჩვენ ბეტონის გზები გაკეთდა და აი აღმართებში როა 30%-იანი დაღმართი რო არის მანქანას რო უჭირს ასვლა აი ეს მონაკვეთები გაკეთდა ძალიან ბევრი უბანშია გაკეთებული და კარგად იმუშავა რა ამ პროგრამამ ჩავთვალე დამაკმაყოფილებლად და შეიძლება უგვეთესად კიდე რომ ეს გამოყოფილი თანხა მივიდა ხალხამდე. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში დაგეგმილი სავარაუდო პროექტების გარდა სესტაფონის მუნიციპალიტეტში სხვა ინფრასტრუქტურული სამუშაოებიც უნდა განხორციელდეს. გამგებელმა ტარიელ თუთარაშვილმა განცხადება ამის თაობაზე კიდევ ერთხელ მოსახლეობასთან კლდეეთში გამართულ შეხვედრაზე გააკეთა. საარსებობს კიდევ რეგიონული განვითარების პროექტების ფონდი, საიდანაც კლდეეთში, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით 800 მეტრი გზა დაიგება, სადაც 190,000 ლარი დაიხარჯება, ასევე აღსანიშნავია, რომ ამ ფონდიდან გამოყოფილი დაახლოებით 3.700.000 ლარიდან 2.000.000 თანხა და დაახლოებით 2.000.000-მდე თანხა ხმარდება სოფლის გზების რეაბილიტაციას. ამის გარდა არსებობს კიდევ მუნიციპალური განვითარების ფონდი, საიდანაც რომლის დაფინანსებითაც მიმდინარე წელს აღდგება ზესტაფონი როდინაული ცხენთაროს მიმართულებით 14 კილომეტრი გზა, ასევე 7 კილომეტრი გზა დაიგება მეორე სვირის სადგურის სვირის შემაერთებელ გზაზე, ასევე ამ ფონდიდანვე 3.5 მილიონზე მეტი თანხა იხარჯება საღავრია კირკისუბნის წყალსადენის რეაბილიტაციისათვის. ამ ფონდთან ჩვენი მუნიციპალიტეტის ადგილობრივი ბიუჯეტის არის თანადაფინანსების პრინციპით მონაწილე. ჩვენ დაახლოებით 2.5 მილიონზე მეტ თანხას ვდებთ თანამონაწილეობის სახით ამ პროექტებში, საიდანაც დაახლოებით 1 მილიონამდე შეიძლება დაიხარჯოს მიმდინარე წელს. ეს პროექტები გარდამავალია და დასრულდება 2016 წელში. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში მოსახლეობასთან შეხვედრების სანახშირეს ადმინისტრაციულ ერთეულში შემავალი სოფელ მარტოთუბნიდან დაიწყო. ბოლო სოფელი, სადაც ადგილობრივები პრიორიტეტებზე შესათანხმებლად შეიკრიბნენ, შორაპანი იყო. ოცდაოთხი მარტი ტუბერკულიოზთან ბრძოლის საერთაშორისო დღეა. ერთად დავამარცხოთ ტუბერკულიოზი. მსგავსი სლოგანებით მოწყობილ ღონისძიებაზე სკოლა ანაბასისმა ტუბერკულიოზის ისტორიასა და პრევინციაზე დამსწრე საზოგადოებას წარუდგინა. სკოლა ანაბასისის უფროს კლასელებმა პრეზენტაციაზე სრულად წარმოაჩინეს ვერაგი დაავადების გამომწვევი მიზეზები და მის დიაგნოსტიკაზეც ისაუბრეს. ამ დღესთან დაკავშირებით ჩვენმა სკოლამ ანაბასისმა მოაწყო პრესკონფერენცია და მონაწილეობას ღებულობენ როგორც დამაკლასელები, ასევე მაღალკლასელებიც და მთავარი მიზანია რომ ჩვენ აპრესკურაციით გავაკეთოთ ჩვენება და მქონე ინფორმაცია მიიღოს აქ დამსწრე საზოგადოებამ და მე პირადად გავაკეთე სლაიდშოუ. ჩვენ ვიცით რომ დღეს არის ტუბერკულოზთან ბრძოლის საერთაშორისო დღე, მე გავაკეთე პრეზენტაცია, რომელშიც აუწერე რა არის ტუბერკულოზი, მოვიძიე ინფორმაცია, ამით მინდა საზოგადოებას მოუწოდო, რომ ყველამ ერთად ვიბრძოლო ტუბერკულოზის წინააღმდეგ და დავეხმაროთ ამ ადამიანებს. ეცდებით ჩვენი ხმით, ცირედი საინფორმაციო ბუკლეტებით, პრეზენტაციებით, ასე ვთქვათ, გავავრცელოთ ინფორმაცია ტუბერკულოზთან დაკავშირებით და მივაწოდოთ ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო ინფორმაცია საზოგადოებას და ჩვენი სკოლის მოსწავლეებს. რა არის ტუბერკულიოზი და როგორ უნდა დავიცვათ წესები დაავადების თავიდან აცილების მიზნით? მოსწავლეებს საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ზესტაფონის მუნიციპალური ცენტრის ხელმძღვანელმა და წამყვანმა სპეციალისტებმა უფრო დაწვრილებით გააცნეს.
თქვენ დღეს მივიღეთ შემოთავაზება ანაბასისიდან, რა თქმა უნდა აქტიურად ჩავერთეთ ამ ღონისძიებაში, წარმოადგენთ ჩვენი საინფორმაციო ბუკლეტები, იმდენად რამდენადაც ტუბერკულოზი იკურნება და შეიძლება მისი დამარცხება, ჩვენი ღონისძიება ჩატარდა ცხოვრების ჯანსაღის წესის ღონისძიების ფარგლებში. Მე მადლობა მინდა გადაუხადო ქალბატონ ქეთევანს მოწვევისთვის. Ეს არის ძალიან კარგი ტიპის ურთიერთობა საზოგადოების ჯანმრთელობის და საგანმანათლებლო სექტორის, რადგანაც ბავშვები რაც უფრო ადრე გაიგებენ ამ დაავადების შესახებ, რაც უფრო მეც ენერგიას ჩავდებთ პროფილაქტიკურ ღონისძიებებში, მით უფრო იეფი დაждდება მკურნალობა, შეიძლება ასე ითქვას. Და თვითონ ამ დაავადების შესახებ შეიძლება ითქვას, ეს არის ინფექციური ხასიათის დაავადება, რომელიც საკმაოდ გავრცელებულია საზოგადოებაში, საერწოთოვანი გზით ვრცელდება ტუბერკულოზი, შეიძლება ნებისმიერ ჩვენთან განს დაემართოს, ჩვენ აქცენტები გავაკეთებთ თვითონ ამ დაავადების კლინიკაზე. ტუბერკულოზი გადამდები დაავადებაა და უძველესი დაავადებაა და ახლაც არ კარგავს თავის აგრესიულობას, პირიქით უფრო მეტი უფრო აგრესიული ფორმებით გვემუქრება ადამიანებს და ამას მოწმობს სტატისტიკური მონაცემები, რომლის მიხედვითაც მართლაც მსოფლიოში 9 მილიონი ადამიანი ავადდება ყოველწლიურად ტუბერკულოზით, ხოლო საქართველოში კი 2014 წელს დაავადდა 3839 ადამიანი. Tuberculozis, როგორც საშიში დაავადების ერთობლივი გაცნობიტი ხასიათის შეხვედრის შემდეგ აქციის მონაწილეებმა ერთგვარი ბუკლეტებიც გაავრცელეს. Როგორც ანაბასისის დირექტორმა დასწინა, ღონისძიება მიზანს მიაღწია და სკოლის და მოსახლეობის ინფორმირებულობის დონე ამ საკითხისადმი მნიშვნელოვნად გაზარდა. Მოსავლეთა ჩართულობა, ასევე ჩვენი სტუმრების ჩართულობა ძალიან დიდი არის, ინფორმირებულობა მოსახლეობის ფიქრობ ჩვენი მოსწავლეების დახმარებით გაიზრდება. ჯერ კონფერენცია ჰქონდა და ეხლა ქუჩის აქცია დაიწყეს ბავშვებმა, სადაც დაარიგებენ ფლეიერებს და ასევე მათ მიერ დამზადებულ ბუკლეტებს, სადაც ინფორმაცია არის განთავსებული ტუბერკულიოზის განვითარების, მისი დაძლევის გზების შესახებ. Dublioorta turnirის 21-ე ტურის შეხვედრები გაიმართა ქობულეთის სტადიონ ჩელი არენაზე. საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის რეზერვისტები ადგილობრივი შუქურას მეორე გუნდს ესტუმრნენ. Dublioorta მიმდინარე ტურნირის საგაზაფხულო ეტაპი ზესტაფონელთა მეორე გუნდმა მძიმედ დაიწყო და ლანჩხუთში დაფიქსირებული ფრის შემდეგ ზედიზედ 4 შეხვედრაში განიცადა მარცხი. ქობულეთის შუქურასთან გამართულ დაპირისპირებაში იმერელთათვის უსიამოვნო სერია მოპოვებული გამარჯვებით დასრულდა. ანგარიში 25 წუთზე გახსნა ნოდარ კაჩეჩილაძემ, გუნდი მან შორეული ზუსტი დარტყმით დააწინაურა. 21 წუთზე მანვე მეორე დაიღო ზღვისპირელთა კარი. Მეორე ტაიმის დებიუტში კაჩეჩილაძემ ჰეტრიკის ავტორობა გაიფორმა. მასპინძლები ამის შემდეგ უფრო გააქტიურდნენ. სტუმრებმა კი აქცენტი კარის უსაფრთხოებაზე გააკეთეს. ქობულეთელების მხრიდან 66-ე და 70-ე წუთებზე გატანილი ორი გოლის წყალობით ანგარიში მინიმუმამდე შემცირდა. ზამთრის პაუზის შემდეგ ზესტაფონელ დუბლიორთა მიერ მოპოვებული პირველი გამარჯვება 3-2-ზე დასრულდა.